პროფესიული დღე და მადლობა გადაგიხადოთ თავდაცვის ძალების ფუნდამენტური ცვლილებების შედეგად დაიხვეწა და განვითარდა და ამ პროცესის სრულყოფა ის ახალი შესაძლებლობების შეძენა. ცხოვრებრივ და პირად ცხოვრებაში. ვარავდეს ღმერთი. მოგესალმებით ბატონო თავდაცვის ძალების მეთაურო, მოგესალმებით ბატონო მინისტრის მოადგილე. დღეს ჯარების ლოჯისტიკური უზრუნველყოფის სარდლობის ვარციხის ბაზას საქართველოს თავდაცვის სამინისტროსა და გილოცავთ ლოჯისტიკის დღეს. თავდაცვის ძალების გაერთიანების განვითარების ემსახურები საქართველოს. ემსახურები საქართველოს. ვემსახურებ საქართველოს. გილოცავთ ბატონებო ყველას ლოჯისტიკის დღეს და გისურვებთ წარმატებას სამსახურებრივ და პირად ცხოვრებაში. დღეს ჩვენ ვდგავართ თავდაცვის ძალების განვითარების მნიშვნელოვან ეტაპზე და ამ პროცესის სრულყოფა ლოჯისტიკური შესაძლებლობების განვითარების გარეშე შეუძლებელია. მინდა ვისარგებლო შესაძლებლობით და მადლობა გადავუხადო ბატონ თავდაცვის მინისტრს მხარდაჭერისათვის და მიღებული ეფექტიანი გადაწყვეტილებებისათვის, რომლებმაც თავდაცვის ძალების განვითარების მაღალ საფეხურზე გადასვლისათვის ახალი შესაძლებლობები შეძინა. მინდა მადლობა გადავუხადო ჯარების ლოჯისტიკური უზრუნველყოფის სარდალს ბრიგადის გენერალ კახა ტაბატაძეს და სარდლობის დაქვემდებარებაში მყოფ ყველა ჯარისკაცსა და სამოქალაქო პირს. განსაკუთრებულად ვულოცავ დღევანდელ დღეს და დიდ მადლობას გადაუხდი ლოჯისტიკის უზრუნველყოფის სარდლობის თითოეულ მოსამსახურეს. თქვენ ყოველდღიურად მუხჩაუხლელი შრომით და თავდადებით უმნიშვნელოვანესი წვლილი შეგაქვთ საქართველოს თავდაცვის ძალების განვითარების საქმეში. პირადად ჩემთვის და ლოჯისტიკის სარდლობის პირადი შემადგენლობისთვის უდიდესი პატივი და შესაძლებლობაა ყოველდღიურად ჩვენი მოკრძალებული წვლილი შევიტანოთ თავდაცვის ძალების გაძლიერების საქმეში ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ.